ძლიერი ქარის შედეგად ოზურგეთის მუნიციპალიტეტში პრობლემები შეიქმნა. რამდენიმე სოფელში საცხოვრებელი სახლები სახურავები დაზიანდა, მოგლეჯილია ხეები. მერის ინფორმაციით ოზურგეთს რამდენიმე უბანში ელექტროენერგია შეფერხებით მიეწოდებოდა. შემთხვევის ადგილზე ოზურგეთის მერი კონსტანტინე შარაშენიძე მერის ინფრასტრუქტურის სამსახურის თანამშრომლებთან ერთად იმყოფებოდა. მერიაში შექმნილი სპეციალური კომისია ზარალს დღეს დაითვლის. ავიგეთ რაღაცა ხმაური, რომ გამოვიხედეთ, უკვე წაქცეული იყო და ჟონავდა გაზი. მანამდე გავიქეცდი უკანა ოთახში დავრეკეთ 112-ში. აი, წამსვე მოვიდა 112-ის ჯგუფი და ჩვეულებრივად გაზის გამორთეს და ქალაქის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე დაზიანდა გაზის მილი, სადაც მოხდა წაიქცა და დაეცა ამ გაზის მილს და შესაბამისად ელექტროენერგიის ხაზებიც დააზიანა. არის რამოდენიმე საცხოვრებელი სახლი, მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლებიც სხვადასხვა სოფლებში, რომლებსაც სახურავი ახადა. არის რამოდენიმე სახლი, რომელსაც ძალიან კატასტროფული მდგომარეობა აქვს, მთლიანობა მთლიანად აღთილი აქვს სახურავი.